მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ ღონისძიებებისთვის, რომელიც მან მიიღო და მოუწია პანდემიასთან ბრძოლაში ჩართის სარსაზისთი. თამაში იყო გამოყენებული ჩართული 10000 ქართველი პოლიციელი და ისინი ამაგრებდნენ 130 ზემეთ ბლოკპოსტს. არაფერს ვამბობ კომენდანტის საათის და სხვადასხვა სახის მათთვის არასპეციფიური ფუნქციების შესრულების თვალსაზრისით, ეს ხალხი იყო ბრძოლის წინახაზზე. ეს ხალხი იყო ეპიდემიასთან ბრძოლის წინახაზზე და რა თქმა უნდა მათ ეკუთვნით უაღრესი მადლობა.